მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა. როგორც ხედავთ, თქვენს წინაშე სამი ერთნაირი დასტა და სამ ვარიანტად მოგეწოდებათ პასუხი. ასე თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ. სიტუაცია, რომელსაც გეგმავთ უახლოეს პერიოდში, შეიძლება დღესაც, შეიძლება ხვალ. სიტუაცია, რომელსაც თქვენ დაინტერესებული ხართ ამ სიტუაციით, თუ როგორ იქნება, რა იქნება. სამყაროდან როგორი ძალები მართავენ ამ სიტუაციას? თქვენს წინააღმდეგ მოქმედებენ ეს ძალები თუ საწინააღმდეგოდ? როგორ ხედავს ამ პროცესს ტარო, ხო? საინტერესოა. მიმართეთ თქვენი ყურადღება აი ამ სამი დასტისკენ. სამი დასტისკენ მიმართეთ ყურადღება, მინდა რომ თქვენს თვალწინ ავჩეხო თითეული დასტა, რომ თქვენ თვითონ დაინახოთ, რომ ყველა სამივე დასტა არის ძალიან კარგად აჩეხილი. ერთი. მეორე დასტა. და მესამე დასტა. ჩაიფიქრეთ თქვენი აი კონკრეტულ ის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ უახლოეს დღეებში, თუნდაც დღეს. ჩაიფიქრეთ, რომელიმე დასტისკენ მიაპყარეთ ყურადღება, კონცენტრირება მოახდინეთ ყურადღების, ჩაიფიქრეთ. შეგიძლიათ ორი შეკითხვა დასვათ ერთ-ერთ დასტაზე, მეორე, შეიძლება სამიც. უბრალოდ თქვენ თვითონ უნდა დაიმახსოვროთ ახლა რომელ დასტაში რომელი შეკითხვა არის. შეგიძლიათ ჩაიწეროთ. პირველი, მეორე, მესამე. შეგიძლიათ სამი შეკითხვა ჩაიფიქროთ, სამი სიტუაცია, ანუ. იმედია უკვე მოახდინეთ კონცენტრირება და ჩაფიქრებაც და დავიწყოთ. როგორ ხედავს? ესე იგი, როგორ საუბრობთ ჩვენ სამყაროდან, როგორი ძალები მართავენ ამ სიტუაციას? როგორ უნდა მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში? მოდით ჯერ ასე შევეკითხოთ. როგორ უნდა მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში თქვენი ადგილი? აი ამ სიტუაციაში ვნახოთ. თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. ამოვიღე ერთი არკანი. თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. მე მგონი ხედავთ, რომ კუთხიანის ხმლები ამოვიდა. ამ სიტუაციაში, იცით, აი თქვენი ჩანაფიქრი უკვე დასრულებულია თითქოს. რაღაც დასრულებისკენ მიდის, ბოლოსკენ მიდის. ვნახოთ აბა რა ენერგიები ტრიალებს აი ამ სიტუაციაში. ვიღებ კიდევ მეორე არგანს. რა ენერგიები ტრიალებს აი ამ სიტუაციაში? ეს არის დასრულება. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში. და ეს არის ისეთი დასასრული, რომ თქვენ გეწყინებათ, რაღაცა ისეთი სიტუაცია. მოდით ახლა შევეკითხოთ, რისთვის არის საჭირო, ეს რამდენად არის თქვენთვის საჭირო, აი ასეთი განსაცდელი ვნახოთ. რამდენად არის თქვენთვის საჭირო? 6-იანის კვერთხები. აქ ამოვიდა 6-იანის კვერთხები. 6-იანის კვერთხები ფრიად კარგია თქვენთვის. ამ სიტუაციიდან თქვენ მალე იგრძნობთ თავს, რომ აი შვებით ამოისუნთქავთ. ჯერ შეიძლება ძალიან მტკივნეული იყოს ეს თქვენთვის, აი ამისი გაგება, მაგრამ სამყაროს ჩვენ ვუყვარვართ, სამყარო ჩვენზე ზრუნავს და თქვენ მიხვდებით მალე, რომ თქვენთვის ესე ჯობს. თქვენთვის ესე ჯობს და წარმოიდგინეთ, რომ ამას მოყვება აი ამ სიტუაციას ცოტა ხანში თქვენი ტრიუმფალური რაღაც გამარჯვება რაღაცა საკითხში.
თითქოს სამყარო რაღაც ბონუსების სახით გიგზავნით. რაღაც დიდი სიხარული და დიდი წარმატება გელოდებათ. აი ამ რაღაცის დამთავრებასთან ერთად იწყება რაღაც დიდი სინათლის შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში. ეს პირველი ვარიანტი. ნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, ვინც აი აქ ჩაიფიქრეთ. ესე იგი, საუბრობთ, როგორ უნდა მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში, ნახოთ აბა. როგორ უნდა მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში. დიპლომატიური საუბრები. დიპლომატიური საუბარი. ორი ადამიანის საუბარი, ორი ადამიანის შეხვედრა, დიალოგის გზით, რაღაცის საკითხის გადაჭრა. რვიანის მონეტები ამოვიდა. ეს ნიშნავს, რომ თქვენ სწორ გზას ადგახართ. ძალიან სწორ ტაქტიკას მიმართავთ. დიპლომატიურობა. ჭკუა, გონება, ლოგიკა მართავს აი ამ ურთიერთობას, აი ამ სიტუაციას. თქვენ შემთხვევაში, ვინც ჩაიფიქრეთ აი აქ. და ვნახოთ სამყაროს რომელი ენერგიები მართავენ აი ამ სიტუაციას თქვენთვის. სამყაროს რომელი ენერგიები. სამიანის ხმლები. სამიანის ყვავი. იცით რა არის? ეს მიზან დასახულობა ერთის მხრივ. ნახოთ. ნახეთ, ესე იგი სიტუაცია, რომელიც უკავშირდება მამაკაცს, შავგურამან მამაკაცს. ყველაფერი თითქოს მიდის სიყვარულის დასასრულისკენ, მაგრამ თქვენი დიპლომატიური მიდგომა, თქვენი აი რაღაც ესეთი, როგორ გითხრათ, ინტუიციური, თბილი, აი ესეთი დაყვავებით, თქვენი აი ესეთი ქალური თუ არ ვიცი, შეიძლება მამაკაციც იყოთ, აი თქვენ შეძლებთ ამ სიტუაციის მოტრიალებას, ისე როგორც თქვენ გნებავთ. როგორ ხედავს ამ სიტუაციას ტარო ზოგადად? როგორ ხედავს ამ სიტუაციას ტარო? ამ სიტუაციას ხედავს დასტაბილურებულს, ჰარმონიზირებულს და დამშვიდებულს. ანუ ესე იგი, რეზიუმეს სახით რო გავაკეთოთ. თქვენი შფოთვა, თქვენი ნერვიულობა, ფუჭი ტყუილში ამოდის. ანუ თქვენი ნერვიულობა პიროვნების ან სიტუაციის მიმართ, რომ გონიათ, რომ არ გამოვა, ვერ გამოვა, რომ ყველაფერი ცუდად არის და რაღაცა, და ამ დროს მოტრიალდება ეს სიტუაცია სათქვენოდ და ამას აკეთებ თქვენ დიპლომატიური, ჭკვიანური მიდგომით. აი ესეთი პასუხია. მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტისთვის პასუხი. როგორ უნდა მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში, ნახოთ. როგორ უნდა მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში? ხუთიანის მონეტები ამოვიდა. აქ ეს კარტი მიანიშნებს იმაზე, რომ რაღაც იურიდიული საკითხებია, მოსაწესრიგებელი და ფიქრობთ ამაზე, რომ როგორ გადაწყვიტოთ. ვიღაცების დახმარებას ვცდილობთ, ვიღაცები გიდგანან გვერდში, მხარში. დაბა ვნახოთ, ნახოთ შემდეგ, ესე იგი, შემდეგი სამყარო როგორ ძალებს, სამყაროდან როგორი ძალები მართავენ ამ სიტუაციას, შევხედოთ აბა. სამყაროდან როგორი ძალები მართავენ ამ სიტუაციას? თქვენი საწოწარკვეთილება რატო ჩანს? როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან? ნერვიულობთ? გასახანს ვერ ნახულობთ, გამოცავალს ვერ ნახულობთ. რა ხდება? ასეთი რა სიტუაციაა? ყველაფრიდან შეიძლება ადამიანის ყველაფრიდან არის გამოცავალი, შემოკარგებო და რაღაცა უნდა მიაგნოთ, რაღაცა გზას უნდა მიაგნოთ. როგორ ხედავს ამ პროცესს ტარო? როგორ ხედავს ამ პროცესს ტარო? ექვსიანის ხმლები, რაღაცა საღამოს გზაზე შეხვედრა, საქმიანი რაღაც ისეთი ურთიერთობა, საქმეზე წასვლა, საქმის გარკვევა, გესმით, საქმის გარკვევა. აბა ვნახოთ, ესე იგი, პერსპექტივა ამ არა ერთი წამით ცოტა ისეთი ჭკვიანური შეკითხვა დავსვა ახლა.
რამდენად არის ეს როგორ ხედავს ტარო აი ამ საქმეს აი ამ საქმიანობას თუ შეიძლება ეს ურთიერთობაც იყოს რამდენად არის ეს თქვენი რამდენად სამართლიანია თქვენი ბრძოლა ამისთვის და კიდევ როგორ ვთქვა იცით თქვენი სწორგზაზე დგახართ აი სწორგზაზე დგახართ აბა ვნახოთ ერთი იქნებ არ არის ეს თქვენი მიზანი იქნებ რაღაც შემოგდებული საქმეა, აბა ვნახოთ. ეს არის დესტრუქციული ძალა. კი ბატონო, ამოვიდა კიდევაც დესტრუქციული ძალა, რომელიც გათამაშებთ თქვენ და იღებს თქვენგან ენერგიას. ვიღაცა ან რაღაცა სიტუაცია იკვებება თქვენი ენერგიით. ეს არის დესტრუქცია თქვენი ენერგეტიკის. ყველაზე კარგი დარიგება, პირადად როგორც ჩემგან, ტაროლოგისგან და ტაროსგანაც, გაეშვით ამ საქმეს. გაეშვით ამ საქმეს იმისათვის, რომ თქვენი ენერგეტიკა იხსნათ და თქვენი თავიც იხსნათ ამ რაღაცა ნერვიულობისგან. და მოდით ნახოთ, დაუშვათ გაეშვით, ხო? დაუშვათ გაეშვით. შემდეგ ნახოთ თქვენი მომავალი. როცა ადამიანი მიხვდება დროულად, რომ აი აქ ჩემი ადგილი არ არის, ხო? აი რაღაცა ესე როცა იტყვით, როცა მიაგნებთ აი ამ სიბრძნეს, აქ ჩემი ადგილი არ არის, გავიდე რა. გავიდე. რაც არ უნდა გავაკეთო, მაინც არ გამოდის, ხო? აი ესე როცა მიაგნებთ აი ამ რაღაც მართლა უნიკალურ გამოსავალს, გასვლა თუ დარჩენა. ნახოთ აბა, სამყარო რა ბონუსებს გამოგიგზავნით თქვენ. ნახეთ. რა ბონუსებს გამოგიგზავნით? ტუზის გული. გამართლება რაღაცა საქმეში. მე მგონი ხედავთ, ეს შეიძლება ორი მნიშვნელობითაც გავმარტოთ. ერთი არის ფინანსური საკითხები, მეორე სიყვარული. იმიტომ რომ მამაკაცია მოვიდა. და მესამე საქმიანი. მე მგონი უფრო საქმესთან გამართლება ჩანს ეს. საქმიანი გამართლება. ბონუსების სახით ძალიან დიდი გამარჯობა, ძალიან დიდი კმაყოფილება. ასე რომ არაფერზე არ ღირს, ტირილი და ვიშვიში ჩემოკარგებო, როცა ხედავთ რომ არ გამოდის საქმე, გაეშვით. როცა ხედავთ კონკრეტულ პიროვნებასთან არ გამოდის სწორი ლაპარაკი და ადამიანური ლაპარაკი, გაეშვით, გავიდეს თავის გზაზე, წავიდეს. ასევე უნდა მოახდინოთ სამუშაოზედაც. არ გამოდის საქმე, ნუ ღარაწვებით ამას. ნუ ღარაწვებით ამ საქმეს. გადადით, შეიცვალეთ კურსი, ან გაამდიდრეთ იგივე საქმიანობა რაღაც სხვადასხვა ნიუანსებით, სხვადასხვა კრეატიული იდეებით, ან სხვა საქმე წამოიწყეთ. და ყველაზე კარგი ვარიანტი კიდე რომ რაღაცა პერიოდი გქონდეთ, აი შეშვების. შეეშვით, გესმით, რაღაცა შესვენებ, ტაიმაუტი აიღეთ ხოლმე. ტაიმაუტი. დაუშვათ არ გამოდის რაღაცა საქმე, ხო? დახურეთ ეს საქმე. დახურეთ, გადადეთ გვერდით და შეისვენით. არ გახედოთ მას ერთი კვირა, ერთი თვე, არ მიხედოთ, არ მიაქციოთ ყურადღება. გადაივლის ეს უარყოფითი ენერგეტიკული ველი და აი მერე სულ სხვა შედეგს მიიღებთ. ასე გააკეთეთ და ნახავთ როგორი კმაყოფილებით დარჩებით. აი ესეთი იყო თქვენთვის სამ ვარიანტად გავშალეთ ტარო ასეთ შეკითხვებზე. როგორ უნდა მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში? სამყაროდან როგორი ძალები მართავენ ამ სიტუაციას? როგორ ხედავს ამ პროცესს ტარო? ტარომ დაინახა ეს პროცესი ასეთნაირად. მოგეწოდათ სამ ვარიანტად პასუხები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება მოწონება, ანუ ვიდეო დაალაიქეთ ქვემოთ, დალაიქებაზე დასვით, დააწკაპეთ. ეს არის მოწონება. მადლიერების გამოხატულება, რომელიც აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთაც წერია. WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი, Messenger-ი, აირჩიეთ რომელიც გნებავთ. რომელი აპლიკაციას გნებავთ, იქიდან მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. რომელ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, გაუშვათ თუ არა ეს ესა თუ ის ადამიანი,
შეიყვაროთ თუ არა ესა თუ ის ადამიანი რა გზნობებით მოდის თქვენთან თქვენ ცხოვრებაში რა ენერგიებით შემოდის თქვენ ცხოვრებაში გაგაბედნიერებთ თუ პირიქით ხო რაღაც აი ესეთი შეკითხვები და თქვენ ამ შეკითხვებზე პასუხებს მიიღებთ ტაროდან თუმცა ისედაც არის ეს პასუხები თქვენში უბრალოდ ტარო გეხმარებათ რომ რაღაც ქვეცნობიერში დალექილია ეს პასუხები ამოტივტივდეს და გაგინათდეთ გონება ასე რომ შემოკარგებო ჩვენ ახლა დროებით დავემშვიდობოთ ერთმანეთს მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599577343 მომავალ შეხვედრამდე